ის ფაქტი, რომ თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სხვადასხვა პროგრამაში მონაწილეობას იღებენ გამოცდილი და დასაქმებული ადვოკატები და პრაქტიკოსი იურისტები მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოში აქამდე გავრცელებული ტრადიცია სამართლის მხოლოდ თეორიულად შესწავლის არ არის საკმარისი პროფესიული წარმატებისათვის. თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მიდგომა ამხრივ აერთიანებს სამართლის თეორიის შესწავლასა და სამართლის პროფესიული უნარჩვევების განვითარებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროგრამის მსმენელებს ასწავლიდნენ თავიანთი დარგის საუკეთესო სპეციალისტები. ამ მიზნით ჩვენ მოვიწვიეთ დავით სულაქველიძე, უზნეს სასამართლოს მოსამართლე, ნინო სანდოძე, თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე, გირშელ ძებნიაური, მას აქვს გამოცდილება როგორც ადვოკატად, ისე პროკურორად მუშაობის, ბესარიონ ბოხაშვილი, ადამიანის უფლებათა სფეროს ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი, ანდრო გიგაური, რომელთან ერთადაც მე თავად მუშაობდი იუსტიციის სამინისტროში იმ ინოვაციურ პროგრამებზე, რომელიც დღესაც ხორციელდება მთავარ პროკურატურაში. ამავე დროს მე გახდით ჩართული სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის შემუშავებაში საწყისი სტადიიდანვე. ევროპული კონვენცია, ისევე როგორც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრეცედენტული სამართალი, წარმოადგენს საქართველოს შიდა კანონმდებლობის განუყოფელ ნაწილს. ჩვენ მსმენელებს გავაცნობთ და გაუზიარებთ გამოცდილებას ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი პრეცედენტული სამართლიდან ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის წინასწარი პატიმრობა და სამართლიანი სასამართლოს უფლება. სისხლის სამართლის პროცესში შემოდის ორი მნიშვნელოვანი ინოვაცია. პირველი ეს გახლავთ ნაფიც მსაჯულთა განსჯადობის გაფართოება და მეორე მოწმის დაკითხვა მხოლოდ სასამართლოს წინაშე. პროგრამის მსმენელებს ჩვენ ვასწავლით, თუ როგორ შეარჩიონ ნაფიც მსაჯულები კანდიდატებიდან, აგრეთვე ვასწავლით, თუ როგორ მოამზადონ მოწმე ჩვენების მისაცემად, როგორ დაკითხონ იგი პირდაპირ ან ჯვარედინ წესით სასამართლოს წინაშე. სისხლის სამართლებრივი სფეროს განვითარებასთან ერთად ნაფიც მსაჯულთა სასამართლოში განსაკუთრებული როლი აქვს მტკიცებულებათა წარდგენის ეტაპზე თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებას. სწორედ ამას დაეთმობა ტრენინგის მნიშვნელოვანი ნაწილი. საგამოძიებო ორგანოები, აგრეთვე პროკურატურის თანამშრომლები სამართლებრივი დოკუმენტების შედგენისას ხელმძღვანელობენ საქმის წარმოების ელექტრონული სისტემით. ჩვენ თანამშრომლობთ მთავარ პროკურატურასთან და პროგრამის მსმენელებს სამართლებრივი წერის საგანს გავატარებთ სწორედ ამ სისტემის გამოყენებით. კონკურენტულ სამყაროში იურიდიული პრაქტიკის წარმატება დიდწილად არის დამოკიდებული როგორც საქმის მართვის ხარისხზე, ასევე ინოვაციურობაზე და გამართულ მენეჯმენტზე. აქ იგულისხმება როგორც მენეჯმენტი ფირმის შიგნით, ეთიკა, ურთიერთობა თანამშრომლებთან, ასევე მენეჯმენტი ფირმის გარეთ, ეს არის ურთიერთობა კლიენტებთან, სასამართლოსთან და პროკურატურასთან. შესაბამისად, რამდენიმე ლექცია დაეთმობა მენეჯმენტის თემებს. ცალკე მოდული დაეთმობა ნაფიც მსაჯულების წინაშე ეფექტურ დამაჯერებელ საუბარს. ამ მიზნით ჩვენ მოვიწვიეთ გიორგი ლიფონავა, რეჟისორი, რომელიც თავის გუნდთან ერთად მსმენელებს ასწავლის, თუ როგორ მართონ ემოციები, როგორ დასვან აქცენტები, როგორ იყვნენ უფრო დამაჯერებლები და ეფექტურები ნაფიც მსაჯულის თუ მოსამართლის წინაშე გამოსვლის დროს. ადამიანს, რომელსაც მუდმივად უწევს შეჯიბრებით რეჟიმში ამტკიცოს საკუთარი სიმართლე, აუცილებლად ჭირდება წარმატებისთვის იცოდეს, როგორ იყოს უფრო დამაჯერებელი. ფლობდეს სხეულის ენას, მართავდეს ემოციებს და აკეთებდეს სწორ აქცენტებს. მე რეჟისორი ვარ და ვიცი, როდის არის ადამიანი დამაჯერებელი.